იცი რომ რასაც შენ თვითშეფასებას ეძახი, არ არსებობს. ნამდვილად რომ მქონდეს თვითშეფასება, ძალიან ლაღად იცხოვრებდი. თვითშეფასება არ იქნებოდა კარგი ან ცუდი, დაბალი ან მაღალი, ის უბრალოდ არც კი შეგაწუხებდა. მაგრამ თუ კი მაინც აფასებ საკუთარ თავს, ეს შენი შეფასება კი არა, დიდი ალბათობით დედის ან მამის შეფასებაა. შენი გონება ბავშვობიდან მიეჩვია საკუთარ თავს მათი თვალებით უყუროს. თუ ბავშვობაში ხშირად გეუბნებოდნენ, რომ არასაკმარისად ცდილობ, უკეთესი, უფრო ჭკვიანი უნდა იყო და ასე შემდეგ, ზრდასრულობაში შენ იგივენაირად აფასებ თავს. შენ საკუთარ თავს კი არ აფასებ, არამედ იმას, როგორადაც გხედავდნენ წარსულში. თვითშეფასება არ არის რეალური წარმოდგენა საკუთარ თავზე. ესაა ჩვევა შეაფასო საკუთარი თავი სხვების თვალებით. ვკითხე თავს, ვისი თვალებით ვუყურებ საკუთარ თავს, როცა არ ვაფასებ, ვაკრიტიკებ და ვეჩხუბები? და როგორ შევაფასებდი თავს, თუ მე ნამდვილად მექნებოდა საკუთარი შეფასება ძველი ფილტრების გარეშე..